ცხოვრობ სისიკით. თეთრი მაქვს სახლი. ეზოთ ყავილთა წება შემოსდეს. ღობესთან ზოგჯერ სისთვალა მთვარე ჩნდება და ჩუმად სახლში შემოდის. ჩემ სამყოფელში ზედა მთვარე ერთადანთი. ჩემ სამყოფელში ყოველდღიურად იცვლებიან წელიწადის დროები. ჩემ სამყოფელში ყველანაირ აზრს აგათლიან უკი ერთხელაც ვქვირობ შენ ხარ ცოტა პოეტი. ჩემ სამყოფელში ისმის მუდამ საგალობლები. ცხოვრებნი ყველას ეძახიან მოდით, ოსანა, აქ იშლებიან ბარათება ხმელი ფოთლები და თხოვდებიან ვარსკვლავების შეუმოსავა და ფიქრებს თესენ გადაღლილი გლეხი სოფლები და შემოდგომით მთვარე იღებს ლექსებს მოსავა. ჩემზე ტრბინაში სამი გმირი ღამეებს ათებს, პატარა უფლისწული, თოლია ჯონათან ლივინგსტონი და სასწაულა. ჩემ სამყოფელში ორი დღის წინ ბაობაბები დარგეს და მათ ერთ ღამეში მთვარე ვარსკვლავების დათვლასა. ჩემ სამყოფელში ხშირად დასეირნობენ ალი და ნინო და მე აქვე წმინდა გრძნობას ერთულს უხსნიან აქ წურავს ლოთი დიონისე ნისლისგან ღვინოს. ჩემ სამყოფელში ჩემს ეზოში კარცერ ლუქსია. ჩემ სამყოფელში მცხოვრობ სისიკითლებს ვეძახიან ჩემთან ზღვაღელავს და მოხუცის რაღაცას ეძებს და გილგამეში სიკვდილს ეძებს და მე ებრძვის აქ ვიონი, ლორკა, რემბო, კვირიან ლექსებს აქ მარცვალივით იკარგება, ალალი ლექსი აქ მხოლოდ დგამენ ანტიპიესებს და იუნესკოს აბსურდს ეტრფიან აქ არ ამბობენ ხმადაბლა ლექსებს სოფებს ყრიან და ყეფით ყვებიან ჩემ სამყოფელში უქმე დღეები შავთეთრია და ტირის არავინ აქ ოცნებები ნისლებებით იკარგებიან ფიქრები კიდევ დღიურს კერავენ ცხოვრობ სისიკით თეთრი მაქვს სახლი ეზოთ ყვავილთა წება შემოსდევს, წამოდი, შენაც წამოდი ცაში და ჩემს ყვავილთა სახლში შემოდი, ჩემს სამყოფელში უდამ ვიღაცას ელოდებია, დღეს მოლოდინი შენი ჩამოძვრო, წამოდი, წამოდი.